აქციაზე გამოდის ყოფილი პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი. მოდით მისი გამოსვლა მოვისმინოთ და შემდეგ გავაგზავნოთ საუბარი. აქ იქნებოდა და იმისი ერთ-ერთი საყვარელი ფრაზა იყო, რომელიც ცოტა მაშინებდა ხოლმე ყოველთვის, მაგრამ ძალიან ძლიერი ფრაზა არის, რომ თავისუფლების ხე დრო და დრო უნდა იყოს მორწმული პატრიოტთა სისხლის. და ეს სისხლი აქ დაიღვარა. და ეს სისხლი დღეს არის საწინდარი იმისა, რომ თქვენ იქნებით ამითი გაერთიანებულები, რომ თქვენ არ შეგეშინდებათ, რომ თქვენ ხართ ამით შედუღაბებული ერთმანეთთან და მომავლის წინაშე. ჩვენმა თაობამ ეს გააკეთა 30 წლის წინ. ძალიან მკიუნეულად. მაშინაც აქ დაიყარა სისხლი, უმანკო ბავშვების. და ამ სისხლმა, მისმა მისტიკამ დაანგრია უდიდესი იმპერია. ამიტომ აი ესე ძლიერად გაერთიანებული იმ გმირობით, რომელიც აქ შედგა სულ რამდენიმე დღის წინ, მე მჯერა, რომ მომავალი დაიწერება ძალიან ნათები და ძალიან წმინდა. იმ ხალხს, ვინც სამწუხაროდ დღეს თქვენ დაგიპირისპირდათ, ძალიან სუსტი ილეთები და ხრიკები გააჩნიათ დღეს თქვენს წინაამდე. მართველ გუნდს დღეს დარჩა რაღაცნაირი მდარე პიარი, მდარე ჭორაობის დონის ბოტები, ძალიან მდარე და უკვე გაქარწყლებული ერთის მხრივ და მეორეს მხრივ რაღაცნაირი, როგორ ვთქვა, კრახაბორული ვაჭრობა. ვაჭრობა, რომელიც ვერ შედგება. და იმიტომ ვერ შედგება, რომ აქ არის სიმართლე და აქ არის ძალა და აქ არის ჭეშმარიტი სურვილი საქართველოს მომავლისა.